გერმანიის განათლებისა და კვლევის ფედერალური სამინისტრო საქართველოს განათლების სამინისტროსთან და სხვა უწყებებთან თანამშრომლობას აჩერებს. საელჩოს მიერ გავრცელებულ ვრცელ განცხადებაში ნათქვამია, რომ გადაწყვეტილება არ ეხება სტუდენტურ გაცვლით პროგრამებს, შესაბამისად ის ისევ გაგრძელდება. ასევე გრძელდება პროექტებისა და ინდივიდუალური დაფინანსებაც. საქართველოს განათლების მინისტრის განცხადებით კი გერმანიის განათლებისა და კვლევის ფედერალური სამინისტროს გადაწყვეტილება არ გავრცელდება არც ერთ მიმდინარე კვლევითი თანამშრომლობის ფორმატზე და არ ეხებათ სტუდენტებს. აღნიშნული გადაწყვეტილება არ გავრცელდება არც ერთ მიმდინარე კვლევით თანამშრომლობის ფორმატზე, არც ერასმუსზე, არც დაათზე და ასე შემდეგ. მეორე მხრივ ეს გადაწყვეტილება არ ეხება ასევე არც სტუდენტებს და არც სასტიპენდიო პროგრამებს. ეხება მხოლოდ სამინისტროებს შორის თანამშრომლობის, სამომავლო თანამშრომლობის დროებით გაჩერებას. დამაუგნებელი ინფორმაციები ხდება ჩვენთვის ცნობილი თავად აი ამ პირების პოლიტიკური მიზნებისა და დაინტერესებების შესახებ, რაზეც ალბათ ვრცლად მოგვიანებით მოგაწვით ინფორმაციას. ეკონომიკურ।